ეთერშია პროგრამა კომუნიკატორი. მე მინდა ორიოდე ინფორმაცია მოგაწოდოთ იმასთან დაკავშირებით, თუ რა მოხდება დღეს ჩვენთან ეთერში ღამის 10 საათზე. ვაზაგაშვილის საქმე რასაკვირველია ყველაზე აქტუალური თემაა ყველგან დღეს მედიაში, სოციალურ ქსელებში და ასე შემდეგ. დღეს ძალიან საინტერესო გადაცემა გელით, ეს არის პროექტი გამომძიებელი რეპორტიორი, რომელიც 10 საათზე გავა დღეს ეთერში და მეორე არხის ეთერში. არა, პირველი არხის ეთერში გავა 10 საათზე, მაგრამ ეს არის მეორე არხის პროდუქტი. იცით რომ მსგავსი უკვე გამოცდილება გვაქვს. ეთერში აუცილებლად ნახეთ ეს გამოშვება. იმიტომ რომ თლიანად ეძღვნება მთელი ჟურნალისტური გამოძიება ამ შემთხვევაში უკვე იურა ვაზაგაშვილის კვლევის თემას, ასე რომ არ გამოტოვოთ ეს გადაცემა. კიდევ ერთი თემა უფრო სასიამოვნო, რომელიც ასევე გარკვეულწილად რაღაც პოლიტიკურ ძვრებს ეხება, მაგრამ უფრო სასიამოვნო თემა. ჩვენ დაიჯესში ვახსენეთ House of Cards სერიალი. ქართულად რა ქვია სხვათაშორის House of Cards? კარდების სახლი? ხო, ბანკოს სახლი, ხო, რასაკვირველია, ბანკოს სახლი. ეს ძალიან გახმაურებული სერიალი და მე ვფიქრობ, ჩვენი დროის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ესეთი მედია პროდუქტი. სულ ცოტა ხანში გავა პირველ არხზე, ასე რომ არ გამოტოვოთ. დაიწყება პირველი სეზონიდან, ქართული თარგმანი ექნება ამას და რასაკვირველია, ნელ-ნელა დაეწევა ეს სერიალი თავის იმ რითმს, რომელშიც თქვენ ხართ, ვინც ფანები ხართ და ერთიც ფანი აქ არის და მეც უყურებ ამ სერიალს, ასე რომ იცოდეთ, რომ აი საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველ არხზე საშუალება გექნებათ, რომ ნახოთ ეს ძალიან საინტერესო სერიალი, რომელშიც კევინ სპეისი იღებს მონაწილეობას და სხვათაშორის ძალიან ისეთი პრაქტიკული სერიალია, თუ გინდა გაერკვე საერთო მსოფლიო პოლიტიკაში. ხო, ძალიან მნიშვნელოვანია იქიდან გამომდინარე, რომ ორი მთავარი სფერო, პოლიტიკა და მედია, არის გაერთიანებული, როგორ მუშაობენ, რა ინტრიგები არის და ეს ჩახლართულობა კიდევ უფრო საინტერესოს ხდის ამ სერიალს და მე მგონი ინტერნეტის მაყურებელს გადმოვიყვანთ. ხო, რასაკვირველია, თუ არა და ინტერნეტში ნახავენ, ეს შესაძლებელია ისევ და ისევ. მე მგონი იმ ადამიანს საზოგადოებრივი მაუწყებლის პორტალში.